თავი 21. შეუთვალა ხისკი ახუმ მთელ ისრაელსა და იუდას. წერილები მისწერა ეფრემსა და მენაშეს, რათა მისულიყვნენ უფლის სახლში, იერუსალიმში, უფლის, ისრაელის ღმერთის პასექის აღსასრულებლად. გადაწყვიტეს მეფემ, მისმა მთავრებმა და იერუსალიმის მთელმა კრებულმა, რომ მეორე თვეში აღესრულებინათ პასექი, რადგან დადგენილ დროს არ შეეძლოთ მისი აღსრულება. ვინაიდან ჯერ კიდევ საკმარისი რაოდენობით არ იყვნენ მღვდლები გაწმენდილნი და ვერ შეიკრიბა ხალხი იერუსალიმში. სამართლიანი ჩანდა ეს მეფისა და მთელი კრებულის თვალში. გამოაცხადეს მთელ ისრაელში, ბეერშებაყიდან დანამდე, რომ იერუსალიმში ამოსულიყვნენ პასექის აღსასრულებლად უფლის, ისრაელის ღმერთისთვის, რადგან ხანგრძლივი დროის მანძილზე არ აღესრულებინათ იგი დაწერილი სამებრ. მოიარეს წარგზავნილებმა მთელი ისრაელი და იუდა მეფისა და მისი მთავრების დადგენილებით და აცხადებდნენ მეფის ბრძანებისამებრ. ისრაელის ძენო, დაუბრუნდით უფალს, აბრაამის, ისაკისა და ისრაელის ღმერთს და ისიც დაგიბრუნდებათ თქვენ, აშურის მეფეთა ხელიდან გადარჩენილებს. ნუ იქნებით როგორც თქვენი მამები და ძმები, რომელთაც უორგულეს უფალს, თავისი მამების ღმერთს, და ამიტომ გასატიალებლად გასწირა ისინი, როგორც ხედავთ. ახლა თქვენი მამებივით ქეთს კი ნუ გაიმაგრებთ, არამედ დამორჩილდით უფალს და შედით მის საწმინდარში, რომელიც მან საუკუნოდ განწმინდა. ემსახურეთ უფალს, თქვენს ღმერთს, რათა აგარიდოთ თავისი მწველი რისხვა. თუ დაუბრუნდებით უფალს, შებრალებულნი იქნებიან თქვენი ძმები და შვილები, თავის დამატყვევებელთა წინაშე, და დაუბრუნდებიან ამ ქვეყანას, ვინაიდან მოწყალე და შემბრალია უფალი, ღმერთი თქვენი, და თუ დაუბრუნდებით, სახეს არ მიაბრუნებს თქვენგან. ქალაქიდან ქალაქში დადიოდნენ მალე მსრბოლნი, ეფრემისა და მენაშეს ქვეყანაში ზებულონამდე, და ყველგან ამას ხარავებდნენ და აბუჩად იგდებდნენ. მხოლოდ ზოგიერთებმა აშერის, მენაშესა და ზებულონის ტომთაგან დაიმდაბლეს თავები და მოვიდნენ იერუსალიმში. იუდაზეც იყო ღვთის ხელი, რათა მიეცა მათთვის ერთი გული, მეფისა და მთავრების ბრძანების აღსასრულებლად, უფლის სიტყვისამებრ. მრავალი ხალხი შეიკრიბა იერუსალიმში, უფუარობის დღესასწაულის აღსასრულებლად, მეორე თვეს. დიდი იყო კრებული. ადგნენ და ამოძირკვეს სამსხვერპლონი, რომლებიც იერუსალიმში იყო, განიშორეს ყოველი სასაკმევლე და კედრონის ხევში გადაყარეს. დაკლეს საპასექო მსხვერპლები მეორეთვის მეთოთხმეტე დღეს. შერცხვათ მღვდლებსა და ლევიანებს, თავები განიწმიდეს და სრულად დასაწველები მოიტანეს უფლის სახლში. იდგნენ თავთავიანთ ადგილებზე, მოსეს, ღვთისკაცის რჯულის წესისამებრ. მღვდლები ლევიანთა ხელიდან აღებულ სისხლს აბგურებდნენ. ვინაიდან ბევრი იყო განსაწმენდი კრებულში, ამიტომ ლევიანები კლავდნენ საპასუხო მსხვერპლებს ყველასთვის, ვინც სუფთა არიყო, რათა განეწმინდათ ისინი უფლისთვის. ხალხის უმრავლესობა მეტწილად ეფრემის, მენაშეს, ისაქარისა და ზებულონის ტომებიდან არ გაწმედილა, მაგრამ მაინც ჭამეს პასექი, დაწერილის საწინააღმდეგოდ, რადგან ასე ილოცა მათთვის ხისკიახუ. სახიერმა უფალმა აპატიოს ყველას, ვინც გული მოამზადა ღმერთის, უფლის, თავისი მამების ღმერთის საძიებლად, თუმცა საწმიდრის წესით არ გაწმენდილა. ისმინა უფალმა ხისკიახუსი და აპატია ხალხს. დიდი სიხარულით აღასრულებდნენ იერუსალიმში მყოფლი ისრაელის ძენი უფუარობის დღესასწაულს შვიდი დღე. დიდი სიხარულით აქებდნენ უფალს ლევიანები და მღვდლები დღითი დღე, ხმაურიანი საკრავებით და განადიდებდნენ მას. გულითადად ესაუბრებოდა ხისკიახუ ყოველ ლევიანს, რომელიც სათანადოდ იცნობდა უფალს და ჭამდნენ დღესასწაულის შვიდ დღეს. სწირავდნენ სამშვიდობო მსხვერპლებს და ახსენებდნენ უფალს, თავიანთი მამების ღმერთს. გადაწყვიტა მთელმა კრებულმა, რომ კიდევ შვიდი დღე ეზეიმათ და ხარობდნენ მომდევნო შვიდ დღეს. რადგან შესწირა კრებულს ხისკიახუმ, იუდას მეფემ, 1000 მოზვერი და 7000 წვრილფეხა საქონელი. თავრებმა კი 1000 მოზვერი და 10000 წვრილფეხა საქონელი შესწირეს კრებულს და მრავალი მღვდელი განიწმიდა. იუდას მთელი კრებული ხარობდა, მღვდლეები, ლევიანი, ისრაელიდან მოსულები, ისინიც, ვინც ისრაელიდან გადმოსახლდა და იუდაში დამკვიდრდა.
დიდი მხიარულებას უფევდა იერუსალიმში, რადგან ისრაელის მეფის, სოლომონ დავითის ძის დღიდან აღარ ყოფილა ამგვარი რამ იერუსალიმში. წამოიმართნენ მღვდლები და ლევიანები და აკურთხეს ხალხი. შესმენილ იქნა მათი ხმა უფლის მიერ და მიაღწია მათმა ლოცვამ ზეცამდე, მის წმიდა სამყოფელამდე.